Londonia დაბრუნებულ ქართველ ოლიმპიელებს დღეს საქართველოს პრეზიდენტმა ანაკლიის პატრიოტთა ბანაკში უმასპინძლა მიხეილ სააკაშვილმა სპორტსმენებს წარმატება მიულოცა პრეზიდენტმა ქართული სპორტის განვითარებაზე გამოხდილ ყურადღება და იმ პროექტებზე ისაუბრა რომელსაც ხელისუფლება ქვეყანაში ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებისთვის ახორციელებს ქართული სპორტსმენები ლონდონიდან 7 მედლით დაბრუნდნენ 1 ოქრო 3 ვერცხლი და 3 ბრინჯაო ასეთია წლევანდელი ოლიმპიური შედეგი შენიერ ანაკლიაში. ჩვენ ვიმყოფებით იმ ადგილზე, რომელიც ამ 4 წლის წინ ჩვენმა ოკუპანტმა მთლიანად გადაწვა. ამ ყველაფრის შენებლობა დაიწყო 2 წლის წინ. და თქვენ ნახეთ ის სასტუმროები, ეს ბულვარი, ეს ყველაფერი, მაგრამ რამდენიმე დღეში აქ იწყება ჩემი მთავარი ოცნების განხორციელება. ახალი უმშვენიერესი ქალაქის ლაზიკას შენებლობა. ლაზიკას იდეა, ეს არის საქართველოს იდეა და მათ შორის ეს არის საქართველოს ერთიანობის იდეა. საქართველოს ერთიანობა აღშენებლობის და არანგრევით და ომით. და ეს არის ჩვენი იდეა, ასევე ჩვენი ოლიმპიური ბიჭების, ჩვენი ოლიმპიური ნაკრების. მე ძალიან ვამაყობ ჩვენი ოლიმპიელებით, ისევე როგორც ძალიან ვამაყობ იმით, რომ მაგალითად ალბათ აბსოლუტური ჩემპიონი თუ არა, ყოველ შემთხვევაში პირველ სამეულში მსოფლიოს ქალაქების ოლიმპიური მედლების კუთხით არის ქალაქი გორი. იმიტომ რომ ხინჩაგაშვილი, გოგშელიძე, ლაშა შავდათუაშვილი, მე ეს კაცი, მეგონა ჩემი წარმოდგენი ტელევიზორში ვნახე დიდი გოლიათი. ეხა გვერდზე რომ მიდგას ცოტა უხერხულად გძობ თავს. მაგრამ ეს არის მსოფლიოში ყველაზე მაგარი ღონიერი ტიპი საერთოდ და არის გორიდან კარალეთიდან. ჩვენ გვყავს ეხა ოლიმპიური ჩემპიონი. ჩვენ გვყავს ვერცხლის მედალოსნები, ჩვენ გვყავს ბრინჯაოს მედალოსნები, ჩვენ გვყავს სხვადასხვა დისციპლინაში ბრინჯაოს მებრძოლში ტურში გასული ოლიმპიელები. ერთიც გამოჩნდა, რომელმაც მსოფლიო რეკორდი დაამყარა სასტუმროს ფანჯი და სიმაღლიდან ხტომაში მისივე სიტყვებით რომ ვთქვათ. მაგრამ ჯერჯერობით ეს ოლიმპიური დისციპლინა არ არის, ჯერჯერობით სიმაღლეში ხტომა ოლიმპიური დისციპლინა და არა სიმაღლიდან ხტომა. ესეთი ხალხიც არსებობს. მაგრამ ძირითადად ეს არის, ძირითადად კი არა, პრაქტიკულად ყველა არის ძალიან მაგარი ნაკრები. არ არსებობს ძლიერი მოწინააღმდეგე, რომელსაც ვერ დაამარცხებ თუ ხარ, თუ გაქვს ეს სულისკვეთება გამარჯვების და ყველაფრის გადალახვის. საერთოდ რამე საქმეს როა ირჩე, აბსოლუტურად ყველაფერი უნდა მოიკლო და შენი საქმე აკეთო. და შედეგი თავისით მოგძებნის. არც იმ წარმატებებზე უნდა იფიქრო, მას რა მოყვება შემდეგ და როგორ იქნება. შენ თავი უნდა ჩაღუნო, ბევრი იშრომო და ღმერთის ხალობით ყველაფერი დაგიფასდეს. აი რა მაგარი კაცია. წარმატებებს. ჩვენ გესურებთ ჯამთელ ცხოვრებას, სპორტულ ცხოვრებას. აი ესე სიუსტეთი ამაზებ და კარიერა ყოფილიყავი და საქართველოს გუშინ გამოიყავით ყოველთვის. და სტორია. მოუსმინეთ მარკ მარსაგიშვილის სიბძეს. სპორტი და ჯანსაღი ცხოვრების წესი ერთ-ერთი მთავარია, რაც ჩვენ გვჭირდება ჩვენი ტრების და დამპყრობლების საბოლოო დასამარცხებლად. ყველა სფეროში ჩვენ გვაქვს ხალხი რაღაც ვინც რაღაცას ახცევს. აი ნინი ციკლაური არის წარმოშობით სოფელ პატარა ეწერი და სამტრედიის და არის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ქართველი ევროპაში, გერმანიაში. 20 წლის არის. 2008 წელს როგორც გამოჩენილი გერმანელი მიიწვიეს ანჟელა მერკელთან ნატოს სამიტის წინ. და უთხრა რომ ძალიან გთხოვთ თუ დაგვიჭირეთ ხარიო ნატოს სამიტზე ბუხარესტში და იმან გაუღიმა და უთხრა რომ ეს რაც ვიცი გერმანული პრესიდენტი მე ხა ჩემს არსებს არ ვიგონებ რომ კაცო ეს შენი ლაპარაკი ძალიან გაუხარდება ჯორჯ ბუშსო ხა იმიტომ რომ ამ დროს ბუში ძალიან ბევრს ურეკავდა რომ დაგვიჭირებ ხარიო და ეს ამან ეს არ დაგმოყოფილა ამ პასუხით კიდე უფრო მიაწვა გერმანიის კანცლერს თან ეჯიკაებოდნენ პროდიუსერები თავი დაანებება იმიტომ რომ დაფინანსება ჭირდებათ არ ჭირდებათ ხა პრობლემები და მოკლედ ბოლოს
germanis cântă motor. Eseti momțor la gizi, martoșele va cartuile i-o scoșoare. Ese moișură tăvida. Da, bombe biscuiș nini, moriat sluași armoș, dașem trăuit. Corș trase, da, cu im saate pșilot, să mesuie gavi croț, da, să urite cartul la mijloc de mancaintă. Maxos carga, cei mari judecători martișii vă cem odată gratis, ciorul evita. Nini scăderea zilăsul nașe, zustă da, cu evita trăsui gavi tica. Da, mati da, cu evita panjeri al mancaintă, gada i-o. Esimatele la ce trebuie, dar rogul bomba din Isinče, și dobi în Kalakeps, dar Didi ce m-a trebuit, imitor Arundo, da, este automatul at germanis televizie, sami sareba, ai Zularum, ga ieșuat simatele am obse, ai Erti Calki, ai Red Bull, Patriote, Cartuele, tundat mașini, textul meu, cum goni. Am Heller a trut metri sub textul meu, am Heller a mers nișna, sunt astorat gaze, am mocteba, da, astorat upțeles gule. Visat se clag, brinja o da verțhli. Are ieșit de Olimpiade, campione, mu mete soba, mai șuar, dar tumul bule. Sakartos, Heller, regionul și nava șen sportul sa sahle, e ca coela dit sopel și un nava șenot adecuatorii sportului și sa va mis dar bazis, sa dați unda miuț de vodet heli, ima da mie nepsi sa cele puri al condes. Arți țarma te bata, arți puri, dar țumul vor ce în campion nepsi, da coela, coela, coizior și un daun și atma la hăpas, ar ga apuceps. Imitoro, aranere puri, aranere keba, aranere, arghis, este tiragat, sau orice ai Canțta Gamarjobis. Ahali Sakartos a urmat Gelebian, a fost clasicul a Sahirebita, Sherirul a tesmit, am Ahali Sakartos, Ahali Principe. Chide vă rog, tot cu Enchart, Patriota Barak și Mitchart, cu Enchart, Ahali Sakartos a urmat Gelebian. Zeki ce-au ideea, Magram? Cu Enchart, zeki ce-au ideea, Magram? Cu Enchart, zeki ce-au ideea, Rogurț Arazros, ai Rogurț Gizgizeb, se scoțoni, și se unda Gaitanot, și Sinatrinul meu să se ascrie pe Sakartos. Tel soplio și telat, cum unde ce-l ocupi remote teritoriul. E să-l pierdem tavari. Da, mai știu, o dată ne-a dat ca o chetă.